პირველ რიგში მოდი ვთქვათ ის, რომ რა არის ახალი წელი. თითო პატარა სტატია არის ხოლმე ახალ წელზე 1 იანვარს და დანარჩენი ომი, ომი, ომი. 4 დღე არის ასეთი ხო, განსაკუთრებული მთელს წელიწადში. სამეფო კარზე ახალი წლის აღნიშვნა, მცირე ციტატას მოვიყვან. ძველ ეგვიპტეში ეს დაკავშირებული იყო ნილოსის ადიდებასთან. აღწერილობა სამეგრელოში. გლეხი როგორ აღნიშნავს ახალ წელს არა მარტო ოჯახის წევრებთან, არამედ თავის ცხოველებთან ერთადაც. ნაძვის ხეც ქრისტიანული კულტურის ნაწილი არის აბსოლუტურად. აი ვენახის ნაწილის ჩართვა საახალწლო აღნიშვნაში ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტია. ეს მართლა ქართული არის. ტყიდან მოქონდათ მარად მწვანე ტოტები. კალანდობა რა არის? საინტერესო თემას მივადექით ტრადიციებს. შიში, ხანდახან ფობიური, რომ რაღაცას ვკარგავთ. ის რომ მერე საქართველოში შემოდის, ის ქართულ ფორმებს იძენს და ის მერე ხდება ქართული.